მოგესალმებით ჩემო ძვირფასო სტუდენტებო, მოსწავლეებო, ნებისმიერ მსურველო, ვინც ახლა უსმენს ამ დღევანდელ გაკვეთილს. ჩვენ წინა გაკვეთილზე და მის წინა გაკვეთილზე, ასევე ანუ ბოლო ორი გაკვეთილის განმავლობაში გავიარეთ პირის ნაცვალსახელები და ყოფნა ზნა თუ ბი. დღეს გვაქვს უკვე ამ ორი განმელ გაკვეთილის შეჯამება, ანუ რა გვახსოვს, როგორ გვახსოვს და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს არ გვაქვს ახსნები, არამედ უბრალოდ ვასრულებთ სავარჯიშოებს. დღეს გვექნება მოკლე გაკვეთილი, წინა გაკვეთილი იყო საკმაოდ გრძელი და დღეს ამას, ესე რომ ვთქვათ, ვაკომპენსირებთ მოკლე გაკვეთილით. შევუდგეთ დავალების შესრულებას. ესე იგი, პირველი სავარჯიშო არის შემდეგი: უნდა გადავწეროთ მოცემული წინა დადებები. პირველში აუცილებლად გვერდს დავაწეროთ ჩვენი სახელი და გვარი, დღევანდელი თარიღი. დავწეროთ სავარჯიშო პირველი, საკითხი პირველი, გადავწეროთ მოცემული წინადადება. პირველი საკითხი არის უკვე შესრულებული და მაგალითი სახით არის მოცემული. წერთ ასე: Tom and I are friends. მე და ტომი ვართ მეგობრები. ესე იგი, მე და ტომი ნაცვალსახელში, ესე იგი ჩვენ, ხო? We are 10. ჩვენ ვართ 10. ესე იგი წერთ ასე: Tom and I are friends. We are friends. ტირე, ქართული მნიშვნელობა: ტომი და მე ვართ მეგობრები, ჩვენ ვართ მეგობრები. გავაგრძელოთ ზუსტად ასე დავალების შესრულება.
მოკლედ ამ დავალების შესრულება ალბათ უკვე დავასრულეთ. ეხლა შემდეგ ორ დავალებას მე ერთდროულად მოვაჩენ ეკრანზე, რომ უფრო მარტივი იყოს შესასრულებლად და ორივე ავხსნი. კარგით, ასე იგი. პირველ მეორე სავარჯიშში უნდა დავწეროთ M is an R, ხოლო მესამე სავარჯიშში უნდა შევადგინოთ წინადადებები. ისე იგი, მეორე სავარჯიშოს ფარგლებში უნდა ჩავსვათ გამოტოვებულ ადგილას M is an R. მაგალითად, Tony is a student. უკვე გვიწერია, ხო? Tony არის სტუდენტი. ასე დავწერთ ქართულ მნიშვნელობაში. მეორე წინადადება როგორი იქნება? I უნდა ჩავსვათ გამოტოვებულ ადგილას I am happy today. მე ვარ ბედნიერი დღეს. და ასე შემდეგ. შემდეგ მესამე სავარჯიშო. მოცემული არის სურათზე ნახატი, ანუ ცხოველი, ну, არსებითი სახელი, მოკლედ. და ქვემოთ აქვს წარწერა. მაგალითად, პირველ ნახატზე არის elephant წერია სპილო და წარწერაც არის elephant. და კითხვა უნდა დავსვათ პირველ რიგში. Is it an elephant? არის ეს სპილო? დიახ არის, ხო? პასუხი წერთ. Yes, it is. დიახ არის. შემდეგ მეორე წინადადებაში. ბიჭები ხატია და ქვემოთ არის წარწერა, ანუ ნაწერი არის არსებითი სახელი girls, ანუ გოგონები, ხო? კითხვა უნდა დავსვათ, აი ამ სიტყვიდან გამომდინარე, are they girls? არიან ისინი გოგონები? ქართულ მნიშვნელობას დავწერთ. პასუხი იქნება no, they aren't. არა, არ არიან. They are boys. ისინი არიან ბიჭები. მოკლედ ამ თანმიმდევრობით გავაკეთოთ სხვა საკითხებიც. ვიტოვებთ ახლა ამას ეკრანზე და შევისრულოთ.
მოკლედ, იმედია, რომ დავალება შევასრულეთ. შესაბამისად, ჩვენ ეს გაკვეთილი დავასრულეთ. მე ველოდები, რომ თქვენ ამ შესრულებულ დავალებებს გამომიცანეთ ძალიან მოკლე დროში. წარმატებებს გისურვებთ.